ლექსი სტალინზე. წითელი კედლები ეჩურჩულებიან ღამეს. სიჩუმე ტრიალებს ოთახში, როგორც სუსტი ნიავი. კედელთან აჩერებს მზერას და მისი ნაბიჯი კაცრი უდრეკი. სულის ფრთხილი ჩაბნელებით შეზავებული, სახე მკაცრია, თვალები ჟუტავი ნაპერწკლები. სისხლის გემო ჰგავს მის სიტყვებს, ყველაფერი მისი, ყველაფერი უკონტროლოა, მაგრამ ჭუჭუ ფრთხილად ბზინავს, როგორც პატარა სანთელი შუაღამის სიჩუმეში. გულში საიდუმლო, სუფთა და დაუმწიფებელია, ეჩურჩულებიან საკუთარ ოცნებებს, წარსულის ჩრდილებსა და მომავლის ფიქრებს შორის და თითქოს იცინის იგი, როცა სახე სამარცხვინოდ არ ცნობს ისტორიას. დიდება და ძალაუფლება ერთდროულად მძიმეა, მაგრამ ჭუჭუ პატარა, ფრთხილი, ნაზი ნაპერწკალია, რომელიც მშვიდად ანათებს სიცილისა და შეხსენების სინათლეში. ისტორია წერს სისხლითა და ხმებით, მაგრამ სინანულს ჩუმად ბზინვა უყვარს ჭუჭუში. მისი სიძლიერე და სისასტიკე ერთ სხეულშია, მაგრამ პიროვნება ჩახლართული და ფარული. ბგერებს გამოსცემს სიჩუმის ზღვარს იქით, სადაც ფიქრი, გრძნობები და შეზღუდვები ერთმანეთს ერწყმის. ჭუჭუ მოავლენს მზერას იმედის პატარა სხივზე, სადაც ხალხი ფრთხილად დგას სიშიშვლეში და სიცილი ხვდება ციბნელის კიდეში, როგორც ფიფქი ქარში, რომელიც ყველაფერს აკვლევს, ხან თბილს და ხან მკაცრს. სტალინის ჭუჭუ სიმბოლოა სუსხისა და საიდუმლოსი, სადაც ძლიერები და სუსტები ერთიანად შერეულნი და შერწყმულნი არიან. მისი ნაბიჯი წყვეტს ისტორიას, მაგრამ მისი ჩუმი ჭუჭუ მოძრავ ნაპერწკლებს, რომლებიც ანათებენ იმედის პატარა სინათლეს. და თუ ვინმე დაინახავს სუსტ ჭუჭუს, ისიც მხოლოდ ნაპერწკალია ჭორებში, სინათლის ანარეკლად, მიწისქვეშა, ფრთხილი, ჩუმი, სტალინის ჭუჭუ, ზღაპარი სუსხისა, სიცილისა და ფიქრისა.